თავი მერვე. იმ დღეებში კვლავ დიდძალმა ხალხმა მოიყარა თავი. საჭმელი რომ არაფერი ჰქონდათ, მოუხმო მოწაფეებს და უთხრა. მეცოდება ეს ხალხი, რადგან უკვე სამი დღეა, რაც შემთან არიან და არაფერი აქვთ რომ ჭამო. შინ რომ შიერი გავუშვა, გზაში დაუძლურდებია, რადგან ზოგიერთი ძალიან შორიდან არის მოსული. მოწაფეებმა უთხრეს. ვის შეუძლია ამ უდაბურ ადგილზე ამდენი ხალხის დაბურება? ჰკითხამათ, რამდენი პური გაქვთ? უთხრეს, შვიდი. მაშინ უბრძანა ხალხს, მიწაზე დამსხდარიყვნენ. აიღო შვიდი პური, მადლი შესწირა, გატეხა და მისცა თავის მოწაფეებს, რომ ჩამოერიგებინათ. მათაც ჩამოურიგეს ხალხს. რამდენიმე თევზიც ჰქონდათ, აკურთხა და უბრძანა, ისიც ჩამოერიგებინათ. ჭამეს და დანაყრდნენ. დარჩენილი ნატეხებისგან შვიდი კალათი აიღეს. ისინი კი 4000-მდე იყვნენ და გაუშვა ყველანი. უმალვე თავის მოწაფეებთან ერთად ავიდა ნავზე და მივიდნენ დალმანუთის მხარეში. გამოვიდნენ ფარისეველნი, დავა დაუწყეს და ციდან ნიშანი მოსთხოვეს, რომ გამოეცადათ. მაშინ სულით ამოიოხრა და თქვა: რისთვის ეძებს ეს მოდგმა ნიშანს? ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რომ ამ მოდგმას ნიშანი არ მიეცემა. და მიატოვა ისინი, კვლავ ავიდა ნავზე და გაღმა გავიდა. მოწაფეებს პურის წაღება დაავიწყდათ. ნავში ერთი პურის მეტი არ ჰქონდათ. დაარიგა ისინი და უთხრა: გაფრთხილდით, ერიდეთ ფარისეველთა საფუარს და ჰეროდიანთა საფუარს. ისინი კი ერთმანეთს მსჯელობდნენ, ალბათ იმიტომ, რომ პური არ აგვაქვსო. იესო მიხვდა ამას და უთხრა მათ: რას მსჯელობთ, პური რომ არ აგაქვთ? ნუ თუ კიდევ ვერ ხედავთ და ვერ გაგიგიათ. გული გაგიქვავდათ? თვალები გაქვთ და ვერ ხედავთ. ყურები გაქვთ და არ გესმით. და არც გახსოვთ? როცა ხუთი პური დავტეხე 5000 კაცისთვის, რამდენი გოდორი გაავსეთ ნარჩენებით? უთხრეს: 12. როცა 4000-ისთვის 7 პური დავტეხე, რამდენი კალათი გაავსეთ ნარჩენებით? უთხრეს: 7. უთხრა მათ: მაშ როგორ ვერ ხვდებით? მივიდნენ ბეთსაიდაში. მიუყვანეს ბრმა და ევედრებოდნენ, რომ შეხებოდა მას. მან ხელი ჩახკიდა ბრმას, სოფლიდან გაიყვანა, თვალებზე დააფურთხა, ხელები დაადო და ჰკითხა: ხედავ რამეს? მან აიხედა და თქვა: ვხედავ მოსიარული ადამიანებს, როგორც ხეებს. შემდეგ კვლავ დაადო ხელები თვალებზე და აახელინა და აღუდგა მას მხედველობა და ყველაფერი მკაფიოდ დაინახა. შინ გაისტუმრა და უთხრა: სოფელში ნუ შეხვალ. წავიდნენ იესო და მისი მოწაფეები ფილიპეს კესარიის სოფლებში. გზადაგზა მოწაფეებს ელაპარაკებოდა და ეკითხებოდა: რას ამბობს ხალხი? ვინ ვარ მე? მათ უთხრეს: იოანე ნათლისმცემელიო, ზოგი ცელიაო, ზოგი კი ერთ-ერთი წინასწარ მეტყველთაგანიო. კვლავ ჰკითხა მათ: თქვენ რაღაც იტყვით, ვინ ვარ მე? პეტრემ უთხრა: შენ ხარ ქრისტე. და გააფრთხილა ისინი, რომ არავისთვის ეთქვათ მის შესახებ. დაუწყო სწავლება, რომ ძეკაცისას მრავალი ტანჯვის ატანა მოუწევდა, რომ მას უარყოფენ უხუცესები, მღვდელმთავრები და მწიგნობრები. მოკლავენ და მესამე დღეს აღდგება. ცხადად ამბობდა ამას. პეტრემ გვერდზე გაიხმო და კიცხავდა. ის მობრუნდა, მოწაფეებს გადახედა. პეტრეს გაუწყრა და უთხრა: გამშორდი სატანავ, ვინაიდან ღმერთისას კი არ ფიქრობ, არამედ ადამიანისას. მოწაფეებთან ერთად ხალხსაც მოუხმო და უთხრა: თუ ვინმე სურს გამომყვეს, უარყოს თავი, აიღოს თავისი ჯვარი და გამომყვეს. რადგან ვისაც სულის შენარჩუნება სურს, იგი დაკარგავს მას. ხოლო ვინც ჩემი, ან და სახარების გულისთვის დაკარგავს სულს, იგი შეინარჩუნებს მას. რასარგებელი აქვს ადამიანს, თუ მთელწუთი სოფელს შეიძენს, თავის სულს კი ავნებს? ან რისი მიცემა შეუძლია ადამიანს თავისი სულის სანაცვლოდ? რადგან ვისაც ჩემი და ჩემი სიტყვებისა შერცხვება ამ მრუშ და ცოდვილ მოდგმაში, ძეკაცისასაც შერცხვება მისი, როდესაც მოვა თავისი მამის დიდებით
წმინდა აგელოზებთან ერთად.